გამარჯობა, დღეს ჩვენ გასწავლით როგორ გახსნათ ოდნოკლასნიკი. შევდივართ ოდნოკლასნიკის გვერდზე. აი მაგალითად აქ. შემდეგ ვაჭერთ დაგავიწყდათ პაროლი. ეს არის პაროლის გახსენება. ჩვენ შემდეგ მივცემთ აი აქ რეგისტრაციას. აქ ჩავწერთ სახელს, მაგალითად BBB. აქ ჩვენ რაღაც ამოვუკაცრავთ. ჩავწეროთ BBB. გვარი ბაქ რებაზე. შემდეგ ჩვენ უნდა ამოვირჩიოთ რომელ დღეს ვართ დაბადებული. მაგალითად მე ვარ 25-ში. თვე ივნისი, წელი. აქ ცოტა მაღალი წელი უნდა ჩავწეროთ, იმიტომ რომ შეიძლება ამ შემთხვევაში არ დაგვარეგისტრიროს. შემდეგ აქ ვირჩევთ ქვეყანას. ამოვირჩევთ რომელი ქვეყნიდანაც ვართ ჩვენ. მე ვარ გრუზია. აქ ქალაქი თბილისი. ელექტრონული ფოსტა, ანუ ლოგინი. აქ ჩავწეროთ ჩვენი ოდნოს ლოგინი, რაც გვინდა რომ იყოს. მაგალითად RBB 001. აქ ჩავწერთ ჩვენს პაროლს. ანუ ეს ჩემი სახელი არ მაწყობს, ანუ ამიტომ ჩვენ ჩავწეროთ სხვა რამე. შემდეგ დავაწევით რეგისტრაციას. ჩვენი ოდნო გახსნილი. აქ მოგვივა ემაილი. მერე მეგობრობა. აქ ჩვენ მოგთხოვს ნომრის მითითებას. ჩვენს ნომერს ჩავწერთ, შემდეგ როდესაც მოგვივა ნომერს როდესაც ჩავწერთ, მერე ჩავწერთ დავაწევით გაგზავნას. აქ ამ შემთხვევაში მე არ დარეგისტრირებული ვართ ჩვენ, ჩვენ ნომერი დარეგისტრირებულია, ამიტომ სხვა ნომრით განახებთ. მაგალითად 597 0 1 0 0 1 45 65. აი აქ. შემდეგ გავაგზავნით ნომერზე. შემდეგ ჩვენ მოგვივა 6 ციფრი. ამ 6 ციფრს აქ ჩავწერთ და გააქტიურებას დავაწევით. შემდეგ ჩვენი ოდნოკლასნიკი გააქტიურდება. აი აქ ჩვენ სახელი და გვარი, აი BBBB ბაქრებაძე. შემდეგ გამოსვლას დავაწევით. ჩვენი ოდნო როდესაც გააქტიურდება და შეგვიძლია თავიდანაც შევიდეთ. ნახვამდის დღეისთვის ეს ჩვენი ვიდეო გამოჩენილი იყო. მადლობთ ყურადღებისთვის, ყველას მადლობას.